ჯერ საწვავი უნდა შეეინახო სუფთა. წესიერი და ნორმალური და მე რომ დაგამისიჯონ მე გამომოკვდა. საიდან მივესალმები, ეგენი არის მეორადი მანქანები, სულ ყველა. რომელი გოუძლებს ის სტანდარტებს? გერმანიიდან ჩაბოდანიდან ადგალებს. ახალი რომ მივიდეს, ყველი და იგივე გოუძლებს. რას მოდი უნდა გქონდეს ყველა მანქანას. მაინც გამართული მაშინით გამოვა და აღარ იყოს მომართველი მაშინებში. უმუშავარ დატოვებენ ხალხს, ამდენ ხალხს მოტრებენ. მე არ მინდა ძველი მანქანები ყავთ და არა, ახალი მანქანები. ხო, საიდან საშუალება არა და ფული არა, რამე არა, რო იყიდო ახალი მანქანა, რა ფერი მასია. ხო. საჯაროა გადაყვანილი. საკმაოდ ვარგა და არც ადგილი გვაქვს ნორმალური და ვერ ვუშოვებთ. ხას მოტრე არც ერთი მანქანა ვერ გიას ნორმალურად ხას ვერც ერთი. რომელიც კიდე ახალი იყოს, კიდე ძველი იყოს. აა, მაგეთი. ყველა ძველია. მაგელია. ჩვენი სახსრები ვწვალობთ ყველაფერს და მეტი დახმარება ერთი შაღავათი იყო მაგიდა ახლა. ავტობუსები თავისთავად ივსებით ახლა ხას მოტრე. პატარა მანქანებზე ახლა კიდე ახლა ყველა ძველი მანქანები ყავს და მეც ასე ვარ და ყველა და საშუალებაც არაა, სამსახურები არაა და ყველა სახათი კი არ უნდა იყოს მთავრობის გადასახადი. მთავრობა უნდა გადაიხადოს, მაგ.